Kushin President Igori Samkhadro Akademias ეწვიოდა კურსანტებს სიტყვით მიმართა 2008 წლის 7 აგვისტოს კრემლი წლების განმავლობაში ამზადებდა და მისი მიზანი იყო საქართველოს სრული დამორჩილება და საგარეო კურსის სრული შემობრუნება განაცხადა სააკაშვილმა. Президент რუსული აგრესიის დროს დაღუპული ჯარისკაცები დაიხსენა გუშინის კაცში დელა თიდიშვილის დაკრძალვას დაესწრო, რომლის იდენტიფიცირება რამდენიმე დღის წინ მოხდა. Ორი დღის წინ კი პრეზიდენტი ასევე იმყოფებოდა ყვარლის რაიონის სოფელ ალმაჩში, სადაც ასევე დნმ-ით ამოცნობილი ქართველი სნაიპერი ზურაბ ტურაშვილის გადასვენებას დაესწრო. მეოცე საუკუნის ისტორია. აქ გორში ერთ დროს მიწასთან გასწორებოდა ხელახლა აღდგენილ სამხედრო აკადემიაში ჩვენ შევიკრიფეთ, რათა პატი მივაგო ჩვენ გმირებს. ვისაუბროთ 2008 წლის ომის მორიგ წლის თავზე. დღევანდელი დღე უკანასკნელი და უახლესია საქართველოს ისტორიის ათასობით შავ დღეს შორის. როდესაც ტერი გასანადგურებლად დაესხა თავს ჩვენ ქვეყანას, სახელმწიფოებრიობას და თავისუფლებას.